ებათა ხელოვა უძღვნი გალაქტიონ ტაბიძეს. ძვირფასო ოლ შავი დამიდგა, გარდაცვავენ ქარები ყელოს. ზამთრები კი მოსვრას მიპირებს, მე მოხუცებულს ცივ სამარხში ვინ დამიტირებს? ვინ ღამე იმღერს, არ მასვენებს ცივი ავდრები, თუ ძღამებმა მიპოვეს და ხსნა დამიბირეს. ტკბილი ჰანგები ქართა ქროლვა სულში იღვიძებს, შენ თავს იფიცებს, შენს თვალებს, აი იმ თვალებს ორი ოლამდე, შორს გაღრამდე რომ დამიტირეს. ლურჯ სიაგებმა ზამბახები თან ერთად მიტირეს, სულის საზღვრები ცივ ავდრებმა შორს გამირიყეს, თუმც ლურჯ ცხენებმა სამოთხისკენ გზა გაიკვლიეს, სხვა სტიქიებმა, სხვა ქარებმა უმალ მიმიღეს. მწვანე პალმებმა ზენიტებთან კვლავ გამიღიმეს, აღარც იმციმებს ლოლოები შენ რომ გიყვარდა. აქ სიცივეში ზამბახები მთლად გაიყინნენ, ღამის მძიმებიც ლურჯ სყივებთან უეცრად ფაწყდა. გაქრენდა უმალ სივრცეებში, შორს გაირიყნენ. გახსოვს? გიყვარდათ, ვით გეც ტბაზე ფერების ბნელა. მე კი მხიბლავ და ამ ფერებში მუზათა ღელვა, ლურჯი სყივები ღამით ცაზე მძიმებს რომ რთავდა. უეცრად გაქრა და დაიწყეს სუსტ ფრთებად რყევა. ორა ძნელია პოეტისთვის ასეთი განწყდა, მე მთელი ღამე მოხუცებულს გრიგალმა მცემა შემცივდა ოლ-ოლ, უშენობი ძლიერ შემცივდა, სულს ვეღარ ათბობს ალმასები სულ მარტოდ ცქერა. ყინულთა პირას მარტოს მიწევს ლექსების წერა, პოეტს უნზეოს ტანჯვა მერგო აქ ბედის წერად. დავობლდი, როგორც ქართა ზღვებში მარტო აღმოვჩნდი, ორი ოლს ვხედავ, ნაზი სიო აღარ მიბერავს. ტბის ციალებთან და გედებთან ჩვენ რომ ლაღობდით, უფსკრული გაჩნდა, თან განქარდა გედის სიმღერაც. სულს ზარავს დღემდე ლოლოები და ხმარი იმის, ისევ გამოჩნდნენ ჯალათები, ჩანს ორიოლი, ჩანს მედვედის ტყე. ოლ-ოლ, ხედავ, მოგდევს რიონით, აი მოვედი აქ ვარ შენი გალაქტიო. აქ ხდება შეყრა ქარისა და დიდი სტიქიის, სული მიზნისკენ გედის მგზავრსაც სევდით მიიტვლის. იღვიძებს ნიჭი, მგოსნის ნიჭი, სულის რითმები დააცურავს მუზა ქარში, მთებში, ზღვებში, ნისლებში. აჰა, ხმა ისმის ლოლოებში და ცივ ზვირთებში. ოლ-ოლ, მოვდივარ დღესვე მყისვე, აი იქ პირდები. შეიგრძნო ბიჭამ დიდი გენი, დიდი ნიჭები. ცამ დაიქრუხა ელვა იყო მგოსნის სიტყვებში, გამოაფხიზლა ქვაფენილი დაცემის ხმებმა, თან გაიქროლა ცის კიდეზე მოლურჯო ცხემა. უკვდავად იქცა ცხენთა რბოლა, ვნებათა ხელვა, გადააფრინა ზენიტებთან მგოსანი ფრთებმა და აქ იწყება უკვდავება დიდი მგოსნისა, ხელოვანის და გენიოსის სულის პოვნისა. ძეცა ბოლოში ნისლში ეხვევა, ადიდებულ როგორ რიონი, უმზე ოცას დღე ვეღარ ეჩვევა, სარკმელთან მოჩანს გალაქტიონი. ცას ეგებება ბოლოს სიტყვებით, ოლ-ოლ, მოვდივარ, დღეს უნდა შეგხვდე, ზღვაში მიცურავს გედივით ფრთებით, სული ნატანჯი სატრფოს რომ შეხვდეს. გადმოდგა სარკმლით სული ეულა, პოეტს უმზეოს ტანჯვა ეგემა და გაყინული ცივი სხეული უეცრად მიწას მძიმედ ეცემა. პოეტი კახა გორგაძე.